მადლობთ, ბატონო თავმჯდომარე, მოგესალმებით, პატივცემო კოლეგებო. მეც უერთდები დღევანდელ დღეს მილოცვას, იმ დღესთან დაკავშირებით, რომ ჩვენ აღვნიშნავთ არჩევნებიდან 25 წელს. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის რომ ქვეყანა განვითარდეს და წავიდეს წინ, სწორედ არჩევნების გზით, მე მგონი ამაზე ყველამ თანხმდებით, უბრალოდ როგორ შევასრულებთ, სწორედ ჩვენზე იქნება დამოკიდებული აი აქ ჯდომ ადამიანებზე. და მე ვფიქრობ, რომ სწორედ 2016 წლის არჩევნები იქნება რუბიკონი ჩვენი ქვეყნისთვის და საქართველოს სახელმწიფოებრიობისთვის. როგორ გადალახავს აი ამ რუბიკონს ჩვენი სახელმწიფო და საქართველოს თანამედროვეობა იმისათვის, რომ ჩვენ წავალთ წინ თუ წავალთ უკან და ჩავრჩებით სადღაც წარსულში. ამიტომ მე ძალიან იმედი მაქვს, რომ სწორედ დღევანდელი ხელისუფლება მოახდენს და ერთხელ და სამუდამოდ კიდევ ერთხელ დაფიქრდება, რომ საარჩევნო სისტემის რეფორმა აუცილებელია ქვეყანაში სწორედ იმ აი ქვეყნის წესრიგისთვის. ეს ერთი თემა, მაგრამ მეორე თემა, რაც დღეს ძალიან აღელვებს ჩვენ მოქალაქეებს და რა პროცესებშიც ვიმყოფებით, არ შემეძლო არ გამოხმიანებოდი იმ ამაზენ ვიდეო კადრებს, რომელიც ვრცელდება დღეს ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ჩვენი კოლეგები ნაციონალურ მოძრაობიდან არ იყვნენ და მათთვისაც მიგვემართა ჩვენ იმ წარსულთან დაკავშირებით თუ რა ხდებოდა. და ძალიან მძიმე წარსული აქვს ამ პოლიტიკურ ძალას, იმიტომ რომ მასთან გინდა არ გვინდა ეს ასოცირდება ეს ყველაფერი და ძალიან რთულია თვითონ მოქალაქეებისთვის ერთხელ და სამუდამოდ კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა სხვა შვილები, მეუღლეები, მამები, დედები არ შეიძლება ამ კადრების გავრცელება. მე მგონი არავის ეჭვი არ ეპარება იმაში, რომ ამის უკან დგას ხელისუფლება. სწორედ ხელისუფლების ინტერესში შედის, რომ ეს კადრები სისტემატიურად ვრცელდებოდეს. ამას თვითონ პრემიერ-მინისტრი არ უარყოფს. ეს არის მიუღებელი ჩვენთვის და ეს უნდა დასრულდეს ამ ქვეყანაში. ასევე არ შემიძლია არ შევეხმიანო და სწორედ ეს არის მთავარი პრობლემა, რომ დღეს ქვეყანაში არის უამრავი საკითხები გადაუწყვეტელი. დასაქმება, უმუშევრობა, პენსიების ზრდა, ბანკების კრედიტი, რომელიც აღწევს თითოეულ ჩვენ მოქალაქეს. ამაზე უნდა ზრუნავდეს დღეს მთავრობა და ამ პრობლემის მოგვარებით უნდა იყოს დაკავებული და არა იმ წარსულის ქექვაში, რომელშიც ყოველი ქვეყანა უნდა ჩაითრიოს. ეს სრულიად მიუღებელია ჩვენთვის, ასევე მიუღებელია ის, რომ დღეს თვითონ ხელისუფლება, მთავრობა, პარლამენტი არ ესაუბრება ასევე ხელისუფლებას, პრეზიდენტს. ეს წარმოუდგენელ ვითარებაში ვიმყოფებით დღეს. მე მივესალმები, რომ პარლამენტის თავმჯდომარე შეხვდა პრეზიდენტს, ძალიან კარგია, მაგრამ ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ეს პროცესები უფრო სწორედ დაინახოს ჩვენო მოქალაქეებმა, სწორედ დაინახოს ქვეყნის გარეთ ჩვენმა პარტნიორებმა, იმისათვის, რომ საქართველოს სწორი მიმართულებით ვითარდება. აქ არ არის საუბარი იმაზე, პრეზიდენტი მოგწონთ თუ არ მოგწონთ. ეს აუცილებელია ქვეყნის განვითარებისთვის, იმისათვის, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით მიდიოდეს. ასე რომ ჩემთვის სრულად მიუღებელია ეს რაღაცა პოზებში ჩაყენება ერთმანეთის არ საუბარი ოპოზიციასთან საარჩევნო თემებზე და ასე შემდეგ. ასე რომ დიდი იმედი მაქვს, რომ ეს უნდა გამოსწორდეს. მადლობთ.